Komisiam gadaçvita rom shemosuli namushevrebi metsila tsainteresova da didi madloba qvelas vints miigo monatsileoba am konkursshi magram ertsuloani gadaçvetileba komisiis iqo rom konkursi gagrzeldes kidev 2 tvit anu 1 yanvramde rat chans mitsems arsebul proyektebs da mat avtorebs rom dakhvetson მათი წინადადებები და ასევე შანსს მიცემს იმ ადამიანებს, ვისაც არ ქონდა შემოტანილი აქამდე სხვადასხვა მიზეზით კონკურსში თავისი პროექტები შემოიტანონ. მე ვფიქრობ, იყო ძალიან ღირსეული ნამუშევრებიც, იყო ნამუშევრები, რომელსაც დადგენა სჭირდებათ. მე არ ვიყავი ამ უკეთილოთ იმის მოხრა თქვენ გადატენილიყო, თუმცა რა თქმა უნდა დავემორჩილე და დავეთანხმე კომისიის გადაწყვეტილებას, რადგან მაქვს საკუთარი წარი გამოცდილება და როგორც ეს ძალიან ძიმეთ ხდება ხოლმე, როცა ერთი ტურში არ გადის, უკეთესები არ მოდის მეორე ტურზე, მაგრამ აუცილებელი არის მაინც უკეთესები მოვიდეს, ასე შემდეგ შეიძლება პირიქითაც მოხდეს, მაგრამ თუმცა რა თქმა უნდა უნდა გითხრათ, რომ ვიზურებდი უკეთესებიც იყოს და თუ მართლა მოვა უკეთესი ნამუშევრები, იქნება ძალიან კმაყოფილი და ამ მხრივ ასე დავწმუნდები, რომ მართლა ძალიან დიდი პოტენციის ხელოვანები გვყავს.